ვილაპარაკოთ. ეგ მომეცი რა. ქართულ ხარხურად. აუ, ეს რა ჯადო გამოდგა, თო არა არ მოიშვა. ეს რანაირად ერთვება თუ ელემენტი? არა, არ უდევს ელემენტი. ანუ სახრახნისი ქვია მაგას. როგორ? სახრახნისი ქვია. ხანსაჭერი. ხო, სახრახნისი. გამამწარა რა. აი ეს პულტი უცნაურია და ანუ რატოა უცნაური ახლა? ბევრს გონია რომ ამით არის მართვა, მაგრამ სინამდვილეში ამით არის მართვა. ამითი არის წინ წასვლა, ამითი უკან და ამითი მოხვევა და მარჯვნივ მარცხნივ რა. მოკლედ ეს გამოდგა ჯადო რა, ამის ზედ დავატოვე. აი ეს. მომიცი ის რა? ის მომიცით? მაინც მაინც მაგას ხელი არ მოკიდო. ატვიორკას მომეცი. კი არის ხარხნის თუ რაღაცას. რაც ქვია რა. მოკლედ ეს თუ გექნებათ, ეს გაგამწარებთ აი იმის მოხსნა დაყენება ხოლმე რა.